წინა დუბლი გავაუქმე. დუბლი ორი. დუბლი ორი გავაუქმე, იმიტომ რომ ვიგინებოდი და აღარ შეიძლება ჩემი გინება სირცხვილია. ჩემს კდემამოსილებას ძალიან არ უხდება უკვე, ჩემ ასაკსაც აღარ უხდება. მოკლედ რა მაცეკვებს, რა მახარებს, ორი აგური უნდა მეჭიროს ხელში. ბოლტი გაძვირდა 30, 30-ით ხო? თქვენ ნორმალურები ხართ, თვალი გეცათ? მანქანა ვიყიდო კაცო. ნუ კაი. არა, მეზარება საჭესთან. ჯანდაბას. გააძვირეთ და გააძვირეთ. ეხა ჩაიარა ახალმა Rolls-Royce-მა 2025 წლის და აგერ ეს კეთილი კაცი მივნება ქალბატონო იაო, თქვენო ასეთ მანქანაზე უნდა იჯდეო. რა ღირს? აა ერთი 4 მილიონი. 4 მილიონი. ღმერთმა შეარგოს იმას, ვინც აქვს, ვისაც აქვს ეს, მაგრამ 4 მილიონიან მანქანაზე მე არასოდეს არ დავждები. რადგანაც ჩემს სახელმწიფოს და ჩემ ქვეყანას უჭირს და საქართველოში კი, აჰა, 4 მილიონიანი Rolls-Royce-ები დადის, შავი ფული ტრიალებს, შავი ფული, შავი ფული, შავი სახლი, შავი კუბო, შავი ხელი, შავი ქვა.